მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ზოათ გეიმინგი და გებრუნებით მორიგი Brawl Stars ვიდეოთი, მაგრამ სულ სხვანაირი Brawl Stars ვიდეოთი, ძველი Brawl Stars სტილი, ასე ვთქვათ. Big Box-ები, Mega Box-ები, Brawl Box-ები, ყველაფერი არის. და ძალიან მაგარი თამაშია, ძველ Brawl Stars გაგვახსენებს. ნუ ეხა აქ სემის სეზონია. ნუ ჩვეულებრივად Brawl Pass-ის ყიდვა შეგიძლიათ იმათ რა ქვია 170 ჯემად და დღევანდელ ვიდეოში უნდა გავხსნათ პიმპაკი 29 ჯემად. მანამდე დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი აუცილებლად და მოდი გავხსნათ და დაგვიგდო შელის ლაიქის პინი, ტირილის პინი და გაბრაზების პინი პოკოზე. ნუ კიდევ უნდა გავხსნათ ორი big box-ი და ორი brawl box-ი. მოდი დავიწყოთ brawl box-ებიდან. პირველ brawl box-ში დაგვიგდო არაფერი. და ეხა მეორე brawl box-ის იმედი გქონდეს და აქაც არაფერი, ნუ დღეს დანიტეს გავაძლიერებ, რა თქმა უნდა. Big box-ი. არაფერს არ დაგვიგდებს, იმიტომ რომ 151 coin-ია და უნდა იყოს 50 coin-ზე ნაკლები, უფრო ზუსტად 39-ზე. შემდეგში არაფერი. სამწუხაროდ არაფერი ვერ დავაგდეთ. მაგრამ ეხა მოდი ესენი გავაძლიეროთ ჩვენ ბრაულერები. სანამდე შეგვიძლია აი ესე დერილი გავაძლიეროთ და ეხა მოდი გადავხედოთ მისიებს და ერთი big box-იც არა ვერ გავხსნით big box-ს, ხო? ნუ ვერ გავხსნით სამწუხაროდ big box-ს, შეიძლება უნდა გავაკეთოთ 60,000 damage და El Primo-თი და მოდი გადავიდეთ პირველ მეზე და თქვენ მანამდე არ დაგებრძოლეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა, ნუ პრინციპში აქ გავხსნით ერთ ბრაულ. გადმოვინაცვლეთ ჩვენს პირველ მეცზე. ნუ დაგვისპაუნდა შელი. ძალიან ცუდი. ძალიან რასაც ქვია, ნუ შელის ჩვენ ვერ მოვკლავთ. აქედან გასიმეს იქიდან. აუ მართლა ელ პრიმოზე ეს სკინი მეც მაქვს. რატო არ ვთამაშობ? მოდი უცბად გავხსნათ სანამ ეს ელ პრიმო. მაგრამ ეხა ესა მოდის. ოპლანა, ოპა. მოდი აბა, თემი ძმა. ფაუქუბისა, აუ. აუ აქ შელი ეხა თუ შემოვიდა მე მაგ პიზდუ. ჰაჰა. ნუ შელი შო დავახტე მოვკლავ? ვერა. ვერ მოკლავ სამწუხაროდ. აი ეხა მოკლავ. აქ ხო ახ. აუ კიდე კაი ეს ტაფოვერი არა აქვს, თორე მომკლავდა ეგრევე. გასინგასინგასინა. რატო ებრძოლება ეხა იმას მოკლავს? მოკლა არა ვერ მოკლა. ხო თქვი. მოკალი ბიჭო. აუ. კაი ეხა ამას ეგრევე მოკლავთ. ეგრევე რა 2 საათია ვეწვალები, მაგრამ და მე მგონი აუ ცოტა გამიჭედა. ეგრე. მოვიგეთ პირველი მეჩი და მოდი ეხა დავაყენოთ ეს ელ პრიმოს სკინი. ძალიან კაი სკინი სხვათა შორის, როგორ ასე ყენდება ჩვეულებრივად, ოკეი. და ელ დრაგონ ვერ დასუ სკინის ყოფილა რა. კაი ბატონო. მოდი, Brawl Box გავხსნით უკვე, ხო? და ეხა ვხსნით Colts. კაია. მიდი რა, რამე დააგდე. და დამატებით ტოკენ დაბლერები. ვის გაგახსენიათ ხალხო ძველი დრო, აუცილებლად გამოიწერეთ არხი. ესეც ასე გადმოვინაცვლეთ ჩვენს მეორე მეჩზე. ძალიან კაი ეფექტები აქვს, ნუ ისე ძალიან კაი არა, მაგრამ ისე ეს სკინი Brawl Stars-ში არაა, ნამდვილ Brawl Stars-ში და აქ რატოა გარტყმაში არა. ეს სუჯან აფეხა ჯო. ნუ შემდეგ აუ არა. ვერ ვიყიდი ხო შემდეგს? ვერა. ვერ ვიყიდი სამწუხაროდ. ელეპლიმო ლოგოლა ხალ ბიჭო. პრინციპში მე ძელ პრიმოდ ვთამაშობ. აუ ეხა მისია რო არ მქონდა შესაძლებელი, ამას ვაფშე არ გაურაშავდი, მაგრამ პრინციპში ეხა დროა რომ გაურაშოთ, იმიტომ რომ დაალოვა ელ პრიმომ და მივაკალათ. ჩემი ძმა მოდია. რატო გაიქეცი ჩემს ძმა? შემატრაკვე სადაც. მოდი აქ ბიჭო. მის გაურბი ხარ ბიჭო შენ. დუ. პრინციპში ჩემზე მაღალია. აუ რა მიქნა? ორი დებილია ეს შეიძლება. გაგლიჯა იმენა ვაშლივით. კაი, ხა ეს მეც გამგლიჯავს და თუ არ მინდა რომ გამგლიჯოს მოვშორდეთ, ჩაუპაჭუნოთ თვალი, რატო ჭედავს? ჭედავს არა, ლაგავს. ლაიკო ბიჭო. ჰოპ, სულ გადიღავე. თუ ვინ შევიდა იქ? რატომ მივდივარ ამ შელისთან, ხო იცი, ვიცი რომ მომკლავს. აა, ნიტა შესულა. ვიცოდი. ან როცა მინაშავს ლაგავს ეგრევე. კაი, არა უშავს. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ, არ იყო ეს დღეისათვის სულ ეს, როგორც არის. რას ვხდით, გააჩნია Big Box. წამო ეხა ეს ელპრიმოს მისია შევასრულოთ. ანა დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, იმედია დალაიქებთ, გამოიწერთ არქს. აბა კარგად მომავალ შეხვედრამდე.